მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გადაცემას თავისუფალი ტრიბუნა, მე მისი წამყვანი ხვიჩა ვაშაყმაძე განხლავართ. ქუთაისის მერობისა და საკრებულოს დეპუტატობის კანდიდატები და მათი საარჩევნო პროგრამა. ეს არის თემა, რომელზეც ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ. სტუდიის სტუმრები არიან ბლოკ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მერობის კანდიდატი ბატონი გრიგოლ ვაშაძე და საკრებულოს დეპუტატობის კანდიდატი ბატონი ბესიკ ბრეგაძე. ბატონებო, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმრები. ბატონო გრიგოლ, პოლიტიკური პარტიები თავაზობენ კანდიდატებს, თქვენ ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი ბრძანდებით და თქვენ გაქვთ საარჩევნო პროგრამა, რითაც მოდიხართ და გინდათ გახდეთ ქალაქის მერი. ჩვენს მაყურებელს რომ უთხრათ, ძირითადი აქცენტები რაზე კეთდება თქვენ საარჩევნო პროგრამაში და თქვენი ქალაქის მერად გახდომის შემთხვევაში რა შეიცვლება ქუთაისში. ბატონო ხვიჩა, დიდი მადლობა მოწვევისთვის, უპირველეს ყოვლისა. დღეს აქ ბატონ ბესიკ ბრეგაძესთან ერთად ვიმყოფები. და ვეცდებით მაქსიმალურად სწრაფად ტელეგრამის ტექსტში გაგცეთ პასუხი თქვენ შეკითხვაზე და დავიწყებ იმითი, რომ ორი თვეა დავდივარ ქუთაისში და კიდევ ერთხელ ვწმუნდები იმაში, რომ დღეს თვითმმართველობა განსაკუთრებით ქუთაისში უნდა იმუშაოს უპირველეს ყოვლისა სასწრაფო დახმარების რეჟიმში. იმისთანა სოციალური გაჭირვება არის, იმდენად მძიმე სოციალური პირობები არის, იმდენად მძიმე სიტუაცია არის მოქალაქეების ჯანდაცვის, განათლების და ასე შემდეგ შემთხვევებში, რომ კარდინალური ზომებია მისაღები და კარდინალური ზომები უპირველეს ყოვლისა ითვალისწინებს რაღაც ფინანსური რესურსის გამოთავისუფლებას, რომელიც გადამისამართებული უნდა იყოს უპირველეს ყოვლისა სოციალურ დახმარებებზე, ჯანდაცვაზე, განათლებაზე, უპირველეს ყოვლისა განათლებაზე და ასე შემდეგ. მეორე არანაკლებ მნიშვნელოვანი და უფრო მეტად მნიშვნელოვანი ეს არის ქუთაისის განვითარების სტრატეგიული გეგმა, როდესაც ქალაქი არ უნდა იყოს მარტო იმ ბიუჯეტის და ტრანსფერების იმედზე, რომელიც ცენტრალური ხელისუფლებიდან მოდის. პროფესიონალები, რომელიც მერიაში მოვლენ, ამ ადამიანებმა მეოთხე ხელისუფლებასთან, არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად უნდა მოამზადონ კარგად გააზრებული, შეჯერებული ნორმალური ინგლისური დაწერილი პროექტები, რომ ჩვენ ველაპარაკოთ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუციებს, საერთაშორისო ორგანიზაციებს, მოკავშირე ქვეყნის მთავრობებს, მოკავშირე ქვეყნების თვითმმართველობებს, სადაც თითქმის უყველას აქვს სპეციალური ფონდები, რომელიც რეგიონალური განვითარებისთვის და დახმარებისთვის არის გამოყოფილი. ამ თანხების გარეშე ჩვენ ბიუჯეტის გაორმაგების შემთხვევაშიც კი ვერ გადავწყვეტ იმ პრობლემებს, რომელიც ქალაქის წინაშე დგას. ეხლა ქალაქის მკვიდრს არ გაუკვირდება, რო ვიტყვი, რომ რასაც არ მოკიდებ ხოლმე, ყველაფერი კატასტროფულ მდგომარეობაში არის. ინფრასტრუქტურა, განათლება, უპირველეს ყოვლისა მხედველობაში მაქვს სკოლების მდგომარეობა, ჯანდაცვა, როდესაც დედას უწევს ონკოლოგიური დაავადებული შვილისთვის 3000 ლარის ძებნა, იმიტომ რომ საშუალება არ აქვს ეს ოპერაცია გაუკეთოს. ადამიანის სიცოცხლეთ არაფერი არ ღირს. აქედან გამომდინარე, რა გამოსავალი ექნება თვითმმართველობას, ხო? საჩიელება თავისუფალი თანხების მოზიდვა. იმაზე, რაც ჩვენ დღეს გვესმის ცენტრალურ ბიუჯეტზე, იმედი რომ ქუთაის საგრძნობლად გაეზრდება ბიუჯეტი და ამას ზემოდან კიდე გაზრდილი ტრანსფერტები დაემატება რეგიონალური სამინისტროდან, ეს იმედი არ არის. ესე იგი, თქვენ ამბობთ, რომ ეს არის სრუდაპირება, თუ ამას ვინმე პირდება, არა, თუ ვინმე პირდება, რომ ეს ბიუჯეტი გაიზრდება, აქ რაღაც სასწაული მოხდება და თბილისიდან ჩემოდნები ჩამოვა ფული, ეს არის სრული სიცრუე. ბატონი ბესიკი აქ არის და მე, როდესაც ფინანსებზე ვილაპარაკებთ, თავის სიტყვას იტყვის. უპირველეს ყოვლისა საჭირო არის იმ კატასტროფულად გაბერილი ბიუროკრატიის შემცირება, რომელიც მარყუჟივით აქვს კისერზე მოკიდებული არა მარტო ქუთაისს, არამედ მთელ საქართველოს. ის არანორმალური მდგომარეობა, რომელიც ჩვენ ყოველთვის ჰქონდა, როდესაც სახელმწიფო იყო მთავარი დამსაქმებელი, ეხლა გადაიზარდა ბიუროკრატიის არანორმალურად გაბერილ რაოდენობაში, მათ პრივილეგიებში, ხელფასებში, პრემიებში, დანამატებში, მანქანებში და ასე შემდეგ. თავისუფალი თანხების მოძიება ყისიერად პირველსავე ეტაპზე შეიძლება მხოლოდ ბიუროკრატიის რადიკალური შემცირებით. კამერასთან არც ერთი ქუთაისელი არ დადგება და არ იტყვის, თუ ის დაუშვათ სკოლაში მუშაობს ან საავადმყოფოში.
რა ზიანს აყენებს. კი არ ეხმარება რა ზიანს აყენებს ეს IP-ები მათ საქმეს, როდესაც იმის მაგივრად რომ სახელმწიფომ ყოველ თვე, ან ყოველ კვირა შეუშვას ერთი ბუღალტერი რომ აუდიტი ჩაატაროს და შეამოწმოს მიზანმიმართულად იხარჯება თუ არა სახელმწიფო ხარჯები, ჩვენ ყავს 54, 65, 72 გაბერილი სტრუქტურა, რომელიც სამსახურში არ არის ნამყოფი, რომელიც წარმოდგენა არ აქვს რა არის დაუშვათ ხელოვნება. ან რა უნდა იყოს სახელმწიფოსთან თვითმმართველობის პოლიტიკა სპორტში. ამიტომ პირველი რაც გაკეთება ეს არის კარდინალური შემცირება. სხვა შორის ჩემი ოპონენტები მეტყვია რომ თქვენ დროს 2012-ში 2000-ზე მეტი იყო ბიუროკრატია. არის ასეთი აბსოლუტური სიმართლე არის ბატონებო, ეხლავე გეთახმები და ჩვენ დროსაც იყო უაზროდ გაბერილი. მე ეხლა დავიწყე ამაში შესვლა, იმიტომ რომ ომის მერე საგარეო საქმეთა მინისტრს სამწუხაროდ არ ვიცი მე დრო არ მქონდა ყველა დეტალში გარკვეულიყავი, მაგრამ ჩვენ დროსაც გაბერილი იყო. არ შეიძლება ევროპის მილიონიან ქალაქში მერიაში 800 ადამიანი მუშაობდეს და 146,000-იან ქუთაისში 4274 ბიუროკრატი, რომელიც შტატშია და ვერც ერთმა ჩვენმა საკრებულოს წევრმა ვერ მიაღწია იმას, რომ გვიპასუხო რამდენი ადამიანია დროებით ხელშეკრულებაზე რამდენი იმყოფება. 100 მანქანა ემსახურება მერიას და მის სტრუქტურებს. 27 თუ მეხსიერება მღალატობს მუდმივად და 73 დაქირავებული. სულ ყველა ეს მანქანა არის გასატანი აუქციონზე, გასაყიდი იმისათვის, რომ 5-6 პრიუსის გარდა არაფერი არ იყოს მერიაში, რომელიც მორიგი მანქანა იქნება. იაროს სულ ყველა მისე როგორც დადიან ქუთაისელები, როგორც თბილისელები, ლანჩხუთელები, ზუგდიდები, მნიშვნელობა არ აქვს. ღარიბ ქვეყანაში ბიუროკრატი უნდა ცხოვრობდეს ისე, როგორც ცხოვრობს მოქალაქე. ამის შემდეგ ის თანხები, რომელიც განთავისუფლდება და ბესიკი შემისწორებს თუ ვცდები, ეს დაახლოებით 10 მილიონი არის. ეს უნდა დაიყოს რამდენიმე ფონდად, რომელიც მართლა სასწრაფო დახმარებასავით უნდა იყოს ჯანდაცვის, განათლების, სოციალური დახმარების, უპირველეს ყოვლისა. ჯანდაცვა არ შეიძლება ჩვენ არ გქონდეს სპეციალური ფონდი, რომელიც არაძლევს მშობლებს საშუალებას შვილს უმკურნალოს ან ოპერაცია გაუკეთოს იმ შემთხვევაში, თუ ამ მკურნალობის ან ოპერაციის საშუალება საქართველოში არ არის. ეს პირველი. მეორე, არ შეიძლება სკოლის მასწავლებლებს არ ქონდეთ საშუალება რაღაცა თანხას მოკიდონ ხელი და გადაწყვიტონ სპორტდარბაზი გაარემონტონ, ლაბორატორია მოაწყონ სამეცნიერო, ბოლოს და ბოლოს ამაში არაფერი დასამალი და სამარცხვინო არ არის. პრემიები დაირიგონ, იმიტომ რომ ქართველი პედაგოგის ხელფასი არის სამარცხვინო. თუმცა ეს ცილდება თვითმმართველობის ფუნქციებს, ეს უფრო ცენტრალიზებულად მოსაგვარებელი. თვითმმართველობა შეუძლია ამ ფულის გამოყოფა თავისი ბიუჯეტის ფარგლებში. ამაზე ვერავინ ვერ შემოგვედავება ჩვენ და რაც მთავარი არის ამ სფეროში 50,000 ლარი ყველა საჯარო სკოლას იმისათვის რომ საბჭომ თავის კრებაზე, რა თქმა უნდა, მერის წარმომადგენლების თანდასწრებით გადაწყვიტოს ეს თანხა რაზე იქნება მიმართული. და მესამე რაც აუცილებელი არის, არის სოციალური დახმარებები. 15 ჩვენ ვიყავით ერთ-ერთ შენობაში ერთ-ერთ საცხოვრებელ კორპუსში ვიყავით, სადაც სახურავიდან წყალი ჩამოდის წვიმის დროს ზუსტად ისევე როგორც ქუჩაში. და ეს ადამიანები ყველა უმუშევარია, მათ ნახევარზე მეტი იძულებით გადაადგილებული პირები, დევნილები არიან. თუმცა რამდენად ეფექტურად მithulit თქვენ, რომ ერთჯერადი სოციალური დახმარებას შეუძლია შესწავლოს ამ ადამიანებს? ბატონო ხვიჩა, სახურავს რო გამოუცვლია ადამიანს. ეს უკვე სხვა არის. მე ფინანსურ დახმარებას გულისხმობ. ფინანსური დახმარება ამ შემთხვევაში არ მაქვს ხედულობაში. ხედულობაში მაქვს ადამიანებისთვის, როდესაც კორპუსი დგას ჭაობზე, როდესაც სარდაფი გადაქცეულია ჭაობად. წარმოიდგინეთ ამ ადამიანის ცხოვრების პირობები. და მეორე ეს იმ გუნდის შექმნა, რომელიც ქუთაისის სტრატეგიულ გეგმას გამოიმუშავებს და ამ სტრატეგიული გეგმის ფარგლებში გააკეთებს იმ პროექტებს, რომლის გაკეთებაც ქუთაისში ბუნებრივად, გეოგრაფიულად, სოციალურად და პოლიტიკურად არის განსაზღვრული. არაფრის მოგონება არ გვჭირდება ჩვენ. ეს პირველი არის ტურიზმი. ერთ-ერთ ჩემ ოპონენტთან, რომელთანაც დებატების დროს დავმეგობრდი, მე მას უთხარი ასეთ ციფრები მოუყვანე და დიდი შთაბეჭდილება მოახდე. ერთ-ერთ საწარმოში საქართველოში, რომელიც თითქმის მონოპოლისტი არის ერთ-ერთ სფეროში, სურსათის წარმოებაში, არის 200 ადამიანი დაკავებული.
და წისქვილში რესტორანში, რომელიც დილომის გზაზე არის, ხო? ამაზე მეტი. ქუთაისი არ შეიძლება არ იყოს ტურისტული ხაბი, მაშინ როდესაც მარტვილის ოკაცეს კანიონები გაქვს გვერდზე, პრომეთეს მღვიმე, ოპერის თეატრი, გარშემორტყმული არის. იმაზე არ ვლაპარაკობთ, საკურორტო მიტოვებული საკურორტო ადგილების რა რაოდენობა გვაქვს. წყალტუბო ხო გვერდზე არის. აი ბანოჯა მაგალითად, ხო? ნუ 60 არის. არ არის გადაულახავი ამოცანა ამისათვის თანხების მოზიდვა. პირველი ესე იგი ქუთაისი ტურისტული ხაბი. მით უმეტეს რომ აეროპორტი გვერდზე გვაქვს და ჩვენი აღმოსავლეთ ევროპელი მეგობრები, ბალტიელი მეგობრები უპირველეს ყოვლისა ამ აეროპორტით სარგებლობენ. მეორე ის რა თქმა უნდა არის აკაკი წერეთელის უნივერსიტეტის განათლების ერთ-ერთ ცენტრად გარდაქმნა. დღესაც არის ერთ-ერთი ცენტრი, მაგრამ როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ რომ ვიღაცა 500 მილიონს ჩადებს პროექტში, რომელიც ღმერთმა იცის, როდის გამოისყის თავის თავს. ახლა 9 მილიარდს, ახლა ვისჯერა ამ ზღაპრების, ხო? თქვენ გულისხმობთ ტექნოლოგიურ უნივერსიტეტს. ეს არის აბსოლუტური სისულელე, როცა ამ თანხის 1/10-ით აკაკი წერეთელის უნივერსიტეტი შეიძლება სამხრეთ კავკასიაში გარდაიქმნას წამყვანად. თუ რამე ფაკულტეტი აკლია დაუმატოთ, თუ რამე სამეცნიერო ლაბორატორია ჭირდება დაუმატოთ, თუ რამე პროგრამა ჭირდება მოწინავე ამერიკულ ან ევროპულ უნივერსიტეტთან თანამშრომლობის, ეს ადვილად გაკეთებადი არის. გამოვიყენოთ ის რესურსი და ბეტონში, არმატურაში უკაცრავად არ ხარჯოთ ფული. და მესამე, მე არ ვიცი, ვისაც მევხვდები ქუთაისის ქუჩებში, ყველა აღშფოთებულია იმით, რომ ქუთაისის კონსტიტუციაში აღარ აქვს საპარლამენტო დედაქალაქის სტატუსი. როდესაც ჩვენი ხელისუფლების პირობებში არა მარტო პარლამენტი, არამედ პრეზიდენტიც და სამინისტროების უმრავლესობა უნდა გადმოსულიყო ქუთაისში. ბუნებრივი ცენტრია ქვეყნის. ჯანდაცვის სამინისტროსთვის თუ ის ბიუროკრატი მართლა ხალხს ემსახურება, მისთვის გაცილებით უკეთესი არის ქუთაისში იყოს ტერიტორიულად და სხვა შორის გაცილებით უფრო კომფორტული ცხოვრება აქვს ვიდრე თავკომბალა თბილისში. ვიდრე ქვეყნის თითქმის უკიდურეს აღმოსავლეთში. ამ პირველი ეტაპიდან რომ დავიწყებთ, შემდეგ პროგრამას შეემატება, აუცილებლად შეემატება ელემენტი, რომელიც კეთილმოწყობას შეეხება ინფრასტრუქტურას და ასე შემდეგ, მაგრამ უპირველეს ყოვლისა, პირველი წელი ყოველ შემთხვევაში მთელი ძალისხმევა უნდა იყოს მიმართული მოქალაქის მიმართ, იმიტომ რომ ბატონო ხვიჩა, ასე ცხოვრება აღარ შეიძლება. მე ბატონ ბესოს მინდა მიმართა ბატონ ბესიკ თქვენ ბრძანდებოდით ქუთაისის მერი, ახლა ამჟამად ბრძანდებით საკრებულოს მოქმედი დეპუტატი. აი თქვენ კარგად იცნობთ, რაც ბატონმა გრიგოლმა ისაუბრა, იგივე ბიუჯეტს რა შესაძლებლობა აქვს. აქტიურად იყავით საკრებულოს თომებზე ჩართული ამ პროცესების განხილვაში, რაც საბიუჯეტო ცვლილებებს უკავშირდება და ასე შემდეგ. თქვენ რა შენიშვნები გაქვთ აი ამჟამად და რას შეცვლით პირადად თქვენ საკრებულოში თუ კი მოხვდებით? პირველ რიგში დიდი მადლობა მოძრაობისთვის და მე ბატონ გრიგოლის კითხვას გავაგრძელებ. იმიტომ რომ ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი რაც არის ჩვენს პროგრამაში, ეს არის არსებული სიტუაციაში პრობლემატიკის რაც შეიძლება სწრაფად მოხსნის. ეს იყო ყველაზე მნიშვნელოვანი დეტალი, რაც ჩვენი პროგრამის წინასაარჩევნო პროგრამის დაწერის დროს გავათვალისწინეთ და ძალიან ბევრი მომენტები, რომელიც დღესაც აწუხებს ჩვენს მოსახლეობას და არა მარტო მოსახლეობას, თუნდაც ბიუროკრატებს, რომლებიც ამ წუთში მერიაში ზიან, სხედან შესაბამისად ყველა ამ თემატიკაზე ქონდა ყურადღება გამახვილებული, როგორც ინფრასტრუქტურულ პროგრამებზე და პროექტებზე, როგორც არის მაგალითად ჩიხებიში, შესახვევებში, აი ესეთ ადგილებში, სადაც არასდროს ყურადღებას არ აქცევდა ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები და არასდროს არ იგებოდა, ვფიქრობთ, რომ საკმაოდ დიდი ყურადღება სწორედ ამ ქუჩებზე გადავიდეს, სადაც საექსპლუატაციო ვადა შეიძლება გახანგრძლივდეს და უფრო მოვლის შედეგად უფრო დიდი ხანი შევინახოთ, ესე ვთქვათ, ცენტრალური გზები, მათი მოვლა-პატრონობა უფრო მნიშვნელოვანი გავხადოთ, არა თანხით, არამედ შინაარსობრივად ვიძახი ამ ყველაფერს და იგივე ჯანდაცვის პროგრამებზე, რომელზეც ბატონმა გრიგოლმაც ისაუბრა, თუნდაც თქვენ გახსოვთ ბოლო პერიოდში ქუთაისში ძალიან ბევრი პრობლემა ჰქონდა მოსახლეობას მიმდებარე ტერიტორიასთან დაკავშირებით, ვინათ მესაკუთრეთ ამხანაგობებს შეექმნა ძალიან ბევრჯერ რეკრეაციული ესე ვთქვათ ადგილების, სკვერების დაპყრობის საშიშროება ბჭყალებში, ესე ვიტყოდი და ჩვენ პროგრამაში ნათლად გვაქვს მოცემული, ჩვენ ვფიქრობთ
მაგალითად მესაკუთრეთ ამხანაგობებისთვის მიწის დამაგრების კოეფიციენტის გაზრდას, რათა მათ ბინის ირგვლივ იყოს ის სარეკრეაციო სივრცე, ის ადგილები, სადაც მათი ბავშვები, ჩვენი ბავშვები ფაქტიურად გაიზრდებიან და ჩასწავლი ცხოვრების წესით შეძლებენ თავისი, ესე ვთქვათ, აღზრდას. ძალიან ბევრი მომენტია იმ პროგრამაში, რომელიც უშუალოდ დასაქმებას უკავშირდება, მართალია პატარ-პატარა ბიძგებით, ესე ვთქვათ, თუნდაც ახალგაზრდებთან მიმართებაში, რომელიც გულისხმობს ანაზღაურებას, სტაჟირებას, ჩვენ ადრე გვქონდა სტუდენტური სამუშაოები, რომლის განახლებულ ფორმასაც ვთავაზობთ ჩვენი პროგრამით დღევანდელ ქუთაისის მოსახლეობას, იგივე მომენტები, რომელიც შეიძლება გადამზადებასთან, კვალიფიკაციის ამაღლებასთან იყოს დაკავშირებული და ტურისტული სეგმენტზე, რომელზეც ბატონმა გრიგოლმა ძალიან ბევრი ისაუბრა, ბევრი მიმართულებები გვაქვს შეგებული და არა სიმბოლური თანხები, როგორც დღეს ბიუჯეტია, მაგალითად, ესა ტურისტული პოტენციალის გაზრდისთვის 50,000 ლარია გამოყოფილი, რომელიც შეიძლება ფლაიერებში და ბუკლეტებში დაიხარჯოს და მეტი არაფერში იმ დროს მივლინებებში. ტურისტს საერთოდ ინფორმაციის გარდა პრობლემა აქვს ელემენტარული გადაადგილების, თუნდაც იმ სანახაობების, დასათვალიერებლად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი მომენტი და პრობლემა არის, რომელიც ჩვენ მაქსიმალურად ვეცადეთ, რომ ეს ჩვენი პროგრამა ყოფილიყო დღევანდელ პრობლემატიკაზე მორგებული, რომელიც საშუალებას მოგცემდა გრძელვადიანი პროგრამის დაგეგმვის, რომელიც გულისხმობს მასშტაბურად უკვე სამუშაო ადგილების შექმნას, რა თქმა უნდა, ტურისტული პოტენციალის მაქსიმალურად გამოყენებას და მთელი ინფრასტრუქტურის მოწესრიგებას, რომელიც ქალაქის მასშტაბით აუცილებელია ყველაფრისთვის, რაც ეკადრება საპარლამენტო სტატუსის მქონე დედაქალაქს. მადლობა. ბატონო ხოჩა, ერთს დავამატებდი, იცით რა არის, აი ქუთაისი ახლა მთლიან საქართველოს ჩვენ გევართ ქარხანას, რომელმაც ერთდროულად უნდა განახორციელოს მოდერნიზაცია, შეინარჩუნოს დასაქმებულთა რაოდენობა და გამოუშვას კონკურენტუნარიანი პროდუქტი. აი ამ დღეში ვართ ამოცანის წინაშეა. 25 წლის დამოუკიდებლობის აღდგენის 25 წლის თავზე. და ამას ისეთივე კარდინალური სწრაფი მოქმედება ჭირდება, როგორც ჩვენ ქვეყანაში იყო 2003-დან 2012 წლამდე. არ შეიძლება ჩვენ დაუკმაყოფილდეთ 3%-იანი მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდით და წყნარად უყუროთ იმას სიღატაკისგან, სიღარიბისგან და მოვლელობისგან ფიზიკურად ხელი და როგორ გვეცლება მოქალაქე. არ გვჭირდება მაშინ ჩვენ არც სახელმწიფო, არც დემოკრატიული წყობა, არც ევროპის კავშირთან ასოცირების შეთანხმება, არც ვიზა ლიბერალიზაცია, თუ ქართველი ფიზიკურად გაქრება. ანუ თქვენ ეს მესხიშვილის თეატრში ბრძანდებოდით, ეგ ფოიეში საუბრისას მე ყური მოუკარი, თქვენ ამბობდით, რომ ქუთაისი გავს პატარა კოპენჰაგენი არის. რამ გათქმევინათ ეს, როცა აი ეს განაცხადეთ, შედარება საინტერესოა. ისეთ რა, ევროპის ქალაქი არ არის, სადაც რამდენჯერმე ნამყოფი არა ვარ და ეს ქალაქი ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ მიუხედავად თავის მცირე ზომისა, კოპენჰაგენს არაპროპორციული გავლენა აქვს კულტურული. ეს პირველი. ანუ სამეფო თეატრი, გინდათ ოპერა, გინდათ დრამა, გინდათ ბალეტი, სამეფო ორკესტრი, დანიური დიზაინი, რომელიც საერთოდ თითქმის ცალკე მიმდინარეობა არის დღეს ხელოვნებაში, ხომ? დანიელი მხატვრები, თქვენ თუ შეადარებთ კოპენჰაგენს, კი არა, დანიას თუ შეადარებთ საქართველოს, მაშინ ჩვენი არც თუ ისე გრძელი უახლოესი ისტორიის განმავლობაში ქუთაისს ნამდვილად გამორჩეული ადგილი უჭირავს და მეორეც ერთი, აი ეს პატარა, მაგრამ სწორად ევროპულად დაგეგმილი ქუჩები, შენობები, რომელიც თითქმის ყველა ცენტრში წარმოადგენენ კულტურულ მემკვიდრეობას, აი რაღაც იმისთან არომატს იძლევა, რომ სრული შთაბეჭდილება გაქვს, რომ ხარ ან ხმელთაშუა ზღვის გეოგრაფიული არეალის ჩრდილოეთში, ან აი კოპენჰაგენში. არ ვიცი, რატომ, მაგრამ ძალიან ვამსგავსებ და ხალხიც ესეთი არის. ჩვენ დანიელებს აღვიქვავთ როგორც ჩრდილოელებს და ცივებს. ამ დროს ჩრდილოელი იტალიელები არიან ფანტასტიკური მოლხენის ცოდნით და არაჩვეულებრივი იუმორით.
და ნუ ახლა ქუთაისში იუმორის ექსპორტი შეუძლია. ასე შედარებაა და სამწუხაროა ის რომ თქვათ იგივე არქიტექტურა ახსენეთ თქვენ შენობა ნაგებობები ალბათ საჭიროებს უფრო ყურადღებას და დაგეთანხმებით რომ აი მოვლის შემთხვევაში მართლაც ულამაზესი ქალაქი შეიძლება ეხლაც ულამაზესი ბატონო ხოჭა ერთი თხოვნა მაქვს თქვენთან როდესაც ვიცი რომ მაღალი რეიტინგი აქვს თქვენ ტელევიზია ერთხელ როდესაც მოიცლით უღრმესი თხოვნა მაქვს თქვენთან გააკეთეთ გადაცემა და აჩვენეთ იაპონია და გერმანია ომის შემდეგ YouTube-შიც იმდენი დოკუმენტური კადრია გაპნეული აი ამ კადრებს რო უყურებ შენ ხვდები ნაბიჯ-ნაბიჯ სისტემურად სოლიდარულმა გაერთიანებულმა ერმა რომელთა ეკონომიკა იყო თავისუფალ მაგრამ ამავე დროს სოციალურ საწყისებზე დაფუძნებული როგორ მიაღწიეს სოფლიო ეკონომიკის ლოკომოტივების ყველა შეუძლია და ჩვენ არა აი ამის მართლა არ მჯერა ბატონ გრიგოლ, თქვენი ოპონენტებისაგან ხშირად გაიგონებთ ესეთ განცხადებებს, რომ რატომ გრიგოლ ვაშვაძე ის არ არის ქუთაისელი, რატომ უნდა იყოს ქუთაისის მერად არჩეული. რას ეტყოდით მათ თქვენ? ნუ უპირველეს ყოვლისა მე ხა იურისტი ვარ და უპირველეს ყოვლისა ვიტყოდი, რომ როგორც საქართველოს მოქალაქეს მე ისევე მეკუთვნის ქუთაისი, როგორც იმ ადამიანებს, ვინც ამ ქალაქში დაიბადა. მეორეც ერთი, ჩემთვის ძალიან პრინციპულად მნიშვნელოვანი საკითხი არის, რომ თუ თბილისში შეიძლება ყავდეს კოქში და სამტრედიაში დაბადებული მერები, რატო არ შეიძლება ქუთაისში ყავდეს თბილისში დაბადებული მერები, მით უმეტეს რომ ბებიაც და მამაც აქ არიან დაბადებულები. და მესამე დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ, რამდენადაც მე მახსოვს, თუ ვცდები შემისწორეთ, ქუთაის არა ქუთაისელი მერი არ ყოლია. ბატონო, ყველა ქუთაისელი. ყველა ქუთაისელი იყო. ბატონი პესოც მათ შორის. ბატონი პესოც მათ შორის. და ერთხელ მოდით ვცადოთ ადამიანი, რომელიც მოვა და ასე ვთქვათ, გარედან უცხოთვალეთ შეხედავს ამ ქალაქს და იმას დაინახავს, რასაც ქუთაისელი ვერ ხედავს, იმიტომ რომ თვალი აქვს შეჩვეული. ეხლა დღეს ავტოქარხის დასახლებაში ვიყავი და დიდხანს ვიარეთ იქ. რამდენიმე მანდილოსთან შევხვდი თავისი შვილიშვილებით და პატიოსნად გეუბნებით, მათ უთხარი რომ თქვენ თვალი გაქვთ შეშული და ვერ ამჩნევთ რამდენად ლამაზი ბავშვები არიან ქუთაისში. და გაკვირვებით გადახედეს თავის შვილიშვილებს, იმიტომ რომ მართლა თვალი გაქვთ შეჩვეული. ისე რომ ეს თუ პროგრამას ვერ აკრიტიკებ და არ მოგწონს ოპონენტის ჩანაფიქრი იმ თვალსაზრისით რომ ვერაფერ ხინჯს ვერ უპოვი, ალბათ ბოლო არგუმენტი არის, რომელიც შეიძლება მოიყვანო. რატომ არა ქუთაისელი ვაშაძე და მე ზუსტად ისეთივე უფლებები მაქვს ქუთაისზე კონსტიტუციით, როგორც ყველა დანარჩენ ოპონენტს. ასაგებია. ბატონ გრიგოლ, თქვენ ძალიან კარგად ერკვევით ხელოვნებაში, თქვენი ოჯახი მით უმეტეს პატივს სცემთ და ალბათ საინტერესო იქნება თქვენი მოსაზრებები ამ მიმართულებით ქუთაისთან დაკავშირებით, იმიტომ ქუთაისში გვაქვს თეატრები, გვაქვს მუზეუმები, გალერეა, სადაც უნიკალური ექსპოზიციაა დაცული. ამდენად არის, ეხლა რა თქმა უნდა ისინი არ არიან ისე წარმოჩენილი, როგორც ამ ყველა დაწესებულებას ეკადრება. აი რას ეტყოდით ამ სფეროში დასაქმებულ ადამიანებს, რას პირდებით მათ თქვენ? დავიწყოთ სკოლებით, ბატონო ხოჭა. იმიტომ რომ რაც არა მარტო ქუთაისში, არამედ თუ დროს გადავართ თქვენ გამაჩერებთ, ხო? არის სრული კატასტროფა, რაც ხდება ხელოვნების სკოლებში, ეს უპირველეს ყოვლისა მუსიკალურ სკოლებში. ესე იგი, ჩვენ თუ მუსიკალური სკოლის მასწავლებლების ხელფასს თუ არ გაუზდით ისე რომ გადასცეს საჯარო სკოლის მასწავლებლების ხელფასს არ დაეწიოს მაინც, ჩვენ დავდგებით იმ განსაცდელის წინაშე, როდესაც მარტივად ვერ შევძლებთ სიმფონიური ორკესტრების დაკომპლექტებას და ჩვენი ევროპელებმა მიუხედავად ჩვენი კულტურის თვითმყოფადობისა გამოეხატება არა ფოლკლორული ანსამბლების სიმრავლეში, არამედ ჩვენი ქართული კლასიკური მუსიკის ტრადიციებში, ქართული დრამატული თეატრის ტრადიციებში, ქართულ ოპერაში და ქართულ ბალეტში. აი წარმოიდგინეთ, თუ დღეს მითხრეს და დანამდვილებით გეუბნებით, თუ ერთი ჰობოი ხდება პრობლემა იმისათვის, რომ სპექტაკლი გაემართოს, რაზე ვლაპარაკობთ? ამიტომ
პირამიდის წვეროდან კი არ უნდა დავიწყოთ, უნდა დავიწყოთ მისი ფუნდამენტიდან. ანუ ხელოვნების სკოლებიდან, რომელიც უნდა გახდეს პრესტიჟული და ყოველ დღე ქუთაისელებს, მშობლებს უნდა უმეოროთ მარტივი რამ. ბავშვი, რომელიც დადის მუსიკაზე, არის უაღრესად წარმატებული მათემატიკაში, პროგრამირებაში, ყველა საბუნებისმეტყველო საგანში. ძალიან ადვილად სწავლობს უცხო ენას. და გამოდის იქიდან კვალიფიცირებული, ცივილიზებული მსმენელი, თუ არ გახდა პროფესიონალი მუსიკოსი, ხო? და ცივილიზებული ადამიანი. ადამიანი, რომელიც მონტევერდიდან ენესკუმდე უსმენს ყველაფერს, ის ადამიანი სიგარეტით მთელი დღე ქუჩაში არ იჯდება. ეს პირველი. მეორე, სეზონის გახსნაზე ვიყავი მესხიშვილის თეატრში. და მინდა გითხრათ, რომ მსახიობების დონე არის აბსოლუტურად ფანტასტიკური. აი აბსოლუტურად. არც ერთი როლი ეპიზოდურიც კი არ იყო შესრულებული ისე, რომ მეხსიერებაში არ დაგჭირდათ. ხელშეწყობა უნდა თეატრს, იმიტომ რომ საქართველოს დრამატული თეატრის გარეშე საქართველოს არის და ქართული დრამატული თეატრი ქუთაისის თეატრის გარეშე, რომელმაც შექმნა ქართული თეატრი, უკვე ქართული დრამატული თეატრი აღარ არის. ამიტომ ის ნამცეცები, რომელიც მაგიდიდან ცვივა და რომელიც ქუთაისის თეატრებში მიდის, გინდათ ეს მესხიშვილის თეატრი, გინდა ეს ოპერის, ამას მიხედვა უნდა. მიხედვა უნდა, ბრძოლა უნდა დაფინანსებისთვის, პროგრამები ამ თეატრების ევროპულ პროცესში ჩართვა, იმიტომ რომ გერმანული, ფრანგული, ბრიტანული თეატრი, ბრიტანული უკვე არა, იმიტომ რომ ევროპის კავშირიდან ფაქტიურად გამოვიდნენ, გერმანული, შვედური, დანიური, ფრანგული თეატრები, ბატონო ხვიჩა, ცდილობენ იპოვონ პარტნიორები აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში. და იმ ქვეყნებში, რომელიც უკვე ასოცირებული არიან ევროპის კავშირთან, იმიტომ რომ ახალი სისხლი მათაც ჭირდებათ. და იმათ იდეები ჭირდებათ და ჩვენ ფული. ამიტომ საჭირო არის, რომ ეს თეატრები არ იყვნენ იზოლირებული, მით უმეტეს რომ ფანტასტიკური პოტენციალი აქვს. არის რესურსი თანამშრომლობის და ამ თანამშრომლობის რესურსების გამოყენება უნდა. უბრალოდ იცით რა არის, აი ცხენიც რო უკეთია, ქართულად რა ქვია იმას, blindfold, აქეთ-იქით და რო უკეთია. ხო იცით რა აი ესენი უნდა მოვიხსნათ და გავიხედოთ ცოტა ქალაქის კი არა, ქვეყნის ფარგლებს გარეთ უნდა გავიხედოთ. და მესამე აუცილებლად გითხრათ, რაც შეეხება კულტურას. სასწრაფო მიხედვა უნდა მუზეუმს. იმიტომ რომ ის საგამოფენო სივრცე, რომელიც აქვს მუზეუმს, ეს სრულიად არასაკმარისია და საცავში კიდე კაცობრიობის კულტურული საგანძური არის. ამიტომ ამას სასწრაფოდ უნდა მიხედვა და ამის გაკეთებას არა მარტო ასე ვთქვათ კულტურტრეგერული მნიშვნელობა აქვს, არამედ ტურისტული მნიშვნელობა აქვს. იმ ტურისტს რო ჩამოდის, ნუ სამჯერ შეჭამს ქაბაბს და მწვავს, მაგრამ იმას სხვა რაღაცის ნახვაც უნდა და ვის აქვს შესაძლებლობა ეს გამოიტანოს ეს არტეფაქტები ისე როგორც ქუთაისს. გასაგებია და ბატონო ჩვენი დრო სამწუხაროდ იწურება და აი რა ერთი 2 წუთით რომ კიდევ ერთხელ მიმართოთ ჩვენს მაყურებელს. რატომ უნდა მისცენ ხმა გრიგოლ ვაშაძეს და რატომ ნაციონალურ მოძრაობას? ძალიან მიჭირს, ოდესაც აიჩემ ნაციონალურ მოძრაობას, ნაციონალური მოძრაობის კანდიდატებს. გეტყვით რატომ? იმიტომ რომ არავინ არ არის საშუალოზე მოსული, იმიტომ რომ ბიუროკრატია თავისი პრივილეგიებით შემცირდება რადიკალურად, იმიტომ რომ ტენდერები გაემართება გამჭვირვალედ და ის ეკონომია, რომელიც ადრე ჰქონდა 25%-ის ფარგლებში და რომელიც ახლა 5%-ად ჩამოვიდა, დაუბრუნდება ძველ ნიშნულს და იმიტომ რომ ყველა შეცდომების, გამარჯვებების და წაგების შემდეგ ნაციონალურ მოძრაობას დღეს, როგორც არასოდეს აქვს გააზრებული ერთი დიდი ამერიკელის მიერ 2 საუკუნის წინ ნათქვამი ჭეშმარიტება, რომ ხელისუფლება მოდის ხალხისგან, წარმოებს ხალხისთვის და ხალხთან ერთად. თუ ეს ხელისუფლება ავიწყდება, მისი ბოლო უკვე გასაგებია როგორი იქნება. არ აქვს მნიშვნელობა როგორ შეხვალ ხელისუფლებაში. თავარია გახსოვდეს ის რომ იქიდან გამოხვალ და იმაზე იფიქრო როგორ გამოხვალ ამ ხელისუფლებაში. ურვესი მადლობა რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმრები, წარმატებებს გისურვებთ 21 ოქტომბერს. თქვენ მადლობა ბატონო ხოჭი. მადლობთ. როგორც ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მერობის კანდიდატი ბატონი გრიგოლ ვაშაძე აცხადებს, ქუთაისის თვითმმართველობამ შექმნილი სიტუაციიდან გამომდინარე სასწრაფო დახმარების რეჟიმში უნდა იმუშაოს. შეგახსენებთ, რომ თქვენ უყურებდით გადაცემას თავისუფალი ტრიბუნა, მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით.